ის შოუა ელ კონკურსი მონაწილეობის მეგაბა პირველ რიგში ესროთ გითხრათ ა ეს კონკურსი, რაც შეショრის არის ისრაელის საელჩოს ინიციატივა და ჩვენ ძალიან მოხარული ვიყავით რომ მოგვეცა საშუალება რომ ვიყოთ ამ პროექტის პარტნიორები. ვფიქრობთ რომ აი დიპლომატიური კორპუსის ამ მიმართულებით და ლიტერატურის მიმართულებით გააქტიურება განსაკუთრებით წელს, როდესაც თბილისში არის სოფლიო დედაქალაკი ციგნის არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ აი ამ პროექტის გუდის ქვეშ ხორცელდება. ა ეს კონკურსი კრიტერიუმებს რაც ეხება, ჩვენ ერთობლივად ა ლჩთან ბატონ რანგიდორთან ერთად გადავწყვიტეთ რომ ამ შემთხვევაში საშუალება და ეს ასპარეზი მიგვეცა უფრო დამწები მწერლებისთვის თუმცა ესე განსაზღვრული რომ 15 წლამდე მწერლებს აქვს საშუალება რომ მიიღოთ მიიღონ მონაწილეობა და გამოაქვეყნონ თავიანთი მოთხრობები თუმცა იქ მთავარი კრიტერიუმი არის ის რომ ქართული გამომცემლობის მიერ საქართველოში ჯერჯერობით არ ამ ავტორის წიგნი არ უნდა იყოს გამოცემული ეს არის ერთ-ერთი მთავარი ესეთი მოთხოვნა იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ერთგვარად აი ამ ციგნის გამოცემით, რომლის პროექტის ბოლოს გამოიცემა გამარჯვებული ავტორების შეмадგენლობით იყოს აი ერთგვარი პირველი ჩვენი მხარდაჭერაც და პირველი ნაბიჯიც სამწერლო ლოგო გზაზე. რამხელა უნდა იყოს მოცულობით. აიცით რა შეზღუდვა ამ მოცულობის მიმართულებით ჩვენ ესე არ გვაქვს თუმცა 20 გვერდზე ნუ მეტი არ გვინდა რომ იყოს და სასურველია რომ აი ამ 20 20 გვერდში ჩაეტიოს ავტორი, ეს არის ნიშნლოვანი და ეს მოთხრობა მოდი თემატიკასაც ალბათ პრინციპი შევეხოთ ხო? unda pharavs რადგანაც ჩვენ ამ ყოველფერს ვაკეთებთ თბილისი ძინის სოფლიო და დაქალაკის ფარგლებში გვინდა რომ ამ შემთხვევაში თბილისში ქართველების და ებრაული თემის ურთიერთობები იყოს წინ წავтина პლანზე წამოწეული. ფიქრობ რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით არც ისე საასიამო მოვლენების გამო, მაგრამ არის აქტუალური ხო ეს თემა და რაც შეეხება ბოლო დროს საუბრობ ის ცთან ჩვენ რომ სავსებით შესაძლებელია რომ სწორედ აი ეს ბოლო დროინდელი მოვლენებიც გახდეს ერთგვარი ინსპირაცია წერლებისთვის იმ მოთხრობების იმ მოთხრობებში რომლებსაც ისინი აი ამჟამად შეასრულებენ ხო ამ კონკურსისტვის თუმცა არ ამხოლოდ ხვადი აქ ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ ჩვენ გვინდა რომ ეს საქართველოს და ისრაელის თუ ებრაელების ურთიერთობაში ის ტრადიციები კულტურული ურთიერთობები რომლებიც არსებობდა იყოს წინ წამოწოლი და რაც არის მნიშვნელოვანი არავინ არ უნდა იფიქროს რომ განაცახსალチュა თავი ესეთი ორგანიზატორი რაღაცნაირ შეზღუდვა კრიტიკულ აზრზე სულ პირიქით ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ამაზეც რომ ცხადია სპირქი შეიძლება უფრო საინტერესოც იყოს კრიტიკული თვალთდანახული აი ეს ტრადიციები და ურთიერთობები. განსა ვინ შეაფასებს ამ მოთხრობებს? საინტერესო ვინ არის ჟიურის შეмадგენლობა. ჟიურის შეмадგენლობა ამჟამად არის საიდუმლო, როგორც ხდება ხოლმე კონკურსების დროს, თუმცა რა თქმა უნდა, როგორც კი შედეგები გახვდება ცნობილი ჩვენ საჯაროდ გავხდით ამ ჟიურის შეмадგენლობას, თუმცა ძრაც დღეს შეგვიძლია ვთქვა, ეს არის რომ კართველი მწერლები, ლიტერატორები ამ სფეროში ძალიან ისეთი იმედი მაქვს მოეწონებათ ჩვენი შეмадგენლობა, რომელსაც შევთავაზებთ, ესეთი ავტორიტეტული ადამიანები ვისი აზრიც დღესთან მო ლიტერატურის სივრცეში საინტერესო და მნიშვნელოვანია. საამდე არის ვადა განაცხადების მიღების. განაცხადის განაცხადების მიღების ვადა 1 ივნისამდე გვაქვს, ჯერ კიდევ არის დრო რომ თუ ვთქვათ ვიღაცაა ქვთან თემაზე უკვე შეუძლიათ რაღაც და რედაქტირონ, რაღაც სხვა ქემისტენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს დარჩენილი პერიოდი სავსებით საკმარისია იმისთვის, რომ ახალი მოთხრობած დაიწეროს საგანგებოთ. ამიტომ 1 ივნისს არის დედლაინი და რა თქმა უნდა, მოუთმენლად ველით тут це უკვე არის შემოსული მოთხრობები, როგორც ви знаєте, первільні мотхроби вже щомовида, асером 1 липня самде კიდе щоква монозлеться, так რა თქмао, великий інтерес і сихарвить вело. Ткан, ви знаєте, що упро дамцбе мцерле비스тус є с конкурс 35 зланде, хома ри гекмеба упро асакіяні, асе втк 35 целзевіту мцерле비스тус, мсгасі типс конкурсების гамართва და ზოგადაд ммс гасі ტიპი საინтересо პროექტი ხო არ არის გეგმაში ესეც რომ აიცით რა არის სხვა და შორის ეს კონკურსი როცა გამოვა ხდეთ მე წავიკითხე კიდეც ესეთი ცოტა სევდიანი კომენტარებიც რომ სხვებსაც უნდათ თქვა თუ პრო უკვე მოქმედ წერლებსაც როგორც ჩანს ეს ისეთი თემა რომელიც მათთვის იყო საინტერესო და ღადია ეს ფიქრი გაგვიჩნდა ანუ არ აიმდენად რაღაცნაირად ასაკობრივ შეზღუდვა ამ შემთხვევაში იმიტომაა რომ ცალსახად ჩვენ გვინდოდა რომ ახალ ბედა მწერლებისთვის დაგვეთმო ასპარეზი მაგრამ ქონდას სავსებით შესაძლებელია რომ იყოს ისეთი პროექტებიც რომელიც უკვე არა დამწყებ მწერლებს არამედ მოქმედ მწერლებს ეხება თიმი და მათთვის იქნება განკუთვრილი იმიტომ ცხადია სასახაცა ინტერესო ამ მიმართულებით უკვე შემდგარი მწერლების შემოქმენებათ და ناشრომებით და თქვენ თავიდანვე ამით დაიწყეთ საუბარი რომ ისრაელის საელჩოს მხარდაჭერით ხორციელდება თუ იყო მანამდე მსგავსი პრეცედენტი გულისხმობ საერთაშორისო პარტნიორობას აქამდე თუ პირველია ესეთი უშა от Израильсаучостан первый შემთხვევа, такма онта эс рагац наират дебютия эрдгори чვენи танამაშролობის, тумца ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ყოველფერი გაგრძელდება, тумца ай ужвалот, радсац, რაც ეხება, თქვა, ай цლევანდელ თელს, цლევანდელ цელს და цიგნის سوفლიო деда калаკის პროექტს, რომლის თავარი ორგანიზატორი გახლავთ ай ამ პროექტის გუნდი თბილისის მერიასთან ერთად, მე რამდენადაც ვიცი, ისინი უკვე აქტიორ თანამშრომლობაში არიან, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ამ წლების განმავლობაში განსაკუთრებით გააქტიურდებიან მათ შორის საქართველოში მოღვაწე ეს საზოგადოរសოციალური ორგანიზაციები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მათი ჩართულობა იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ რო ცულ ხვამობთ თუმენ რომ თბილისი არის მულტიკულტურული ქალაქი და ალბათ იმისთვის რომ ჩვენ ვიყოთ როლ ფასოვანი დედაქალაქი ციგნისサブსოფიო დედაქალაქი მნიშვნელოვანი იქნება რომ აი სხვა ჯგუფებიც ხო ჩვენი თანამოქალაქეები ეთნიკური შესაბამისი მათ შორის თუკი იქნებიან აქტიურად ჩართულები და რაღაცნაირად ყოლა ერთად ამ galaxy-ში და galaxy-ის მიღმაც ვიზეიმებთ